ქალაქ თბილისის მერიის ბავშვთა საზაფხულო ბანაკი. აქედან გამომავალი ხმებით თუ ვიმსჯელებთ, აშკარად ძალიან უნდა განსხვავდებოდეს იმ ბანაკისგან, სადაც რამდენიმე წუთის წინ ვიყავით. ჩვენ ბაკურიანში ვრჩებით და ნახოთ რა ხდება ამ საზაფხულო ბანაკში. საოცრად მხიარულად ცხოვრობთ. აღფრთოვანებული ვარ. მითხარით როგორ აღმოჩნდით ამ მხიარულებაში? მე მამაჩემმა მომიტანა ესეთი აზრი, რომ მე და ჩემი 4 მეგობარი წავს ვიყავით ბანაკში და ასე ვთქვათ, მე და ჩემი ძმაკაცები წამოვედით ბანაკში. ესე მარტივად ადექით და წამოხვედით? გადაწყვეტეთ, რომ წამოსულიყავით. საბუთები შევიტანეთ. სად შეიტანეთ საბუთები? ჩავაბარეთ ჩვენი უბნის გამგებელს. შენ შემთხვევაში როგორ? ჩემი შემთხვევაში უბნის გამგებელ მოუთხადი და ჩემს და შემდეგ საბუთები მივეცეთ უბნის გამგებელს და შემდეგ წამოვედი ამ ბანაკში მეგობართან ერთად. აი მეგობარს ვკითხავ, კარგად სწავლობდით და იმედო მოხვდით, თუ რითი გამოგარჩიეთ? შევარება სადაც ჩქარი გამიგეთ. და გამოვიჩეთ ბანაკში. ძალიან კარგად ვერთობთ, ჯანმრთელი ცხოვრებისას აუცილებელია ეს ყველაფერი და რა ვიცი, კიდევ იყოს ხოლმე ესეთი ბანაკები, რადგან ბავშვებისთვის ძალიან მაგარი რამაც. დროს 3000 ბავშვი 6 ნაკადად დაისვენებს ამ ბანაკებში. ბანაკებში ბავშვების შერჩევას აწარმოებენ ქალაქ თბილისის რაიონების გამგეობები. უპირატესობა ენიჭებათ სოციალურად აუცილებელი ოჯახების შვილებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ არის აუცილებელი პირობა. ჩვენ პირველი ნაკადი გავუშვით 5 ივლისს, ბოლო ნაკადი გამოიმგზავრება 2 სექტემბერს და ბოლო ნაკადი დამთავრდება 13 სექტემბერს ბავშვები თბილისში იდგებიან. რასაც თბილისში ჩახვალთ, რას მოუყვებით ამ ბანაკის შესახებ თქვენ თანატოლებს? ჩვენ ხომ 2 დღე არ ვართ ვიცი რომ აი გონია რომ ძალიან კარგად ჩავა ის დანარჩენი დღეების და რავი ყველაფერს კარგს. მე ჩემს მეგობრებს თანატოლებს ვეთქვი რომ ძალიან კარგი გართობა იყო და ვურჩევ რომ როცა შემდეგ კიდევ იქნება ესეთი ბანაკი ისინიც წავიდნენ. ბანაკში ყოფნა ეს არის მათი აბედაგების ყველაზე მე ვფიქრობ საინტერესო დღეები, რომელიც დაჭირთულია შემოქმედებითი სპორტული შემეცნებითი აქტივობებით, რომელსაც ხელმძღვანელობენ ბანაკის უპრესების გარდა ჩვენი ლიდერები, რომლებიც ლიდერთა სკოლას მომზადებულები არიან უკვე 23 თაობა. რახანაც 23 წელი უკვე ამ საქმეს ემსახურებით, ესე იგი ზუსტად იცით, რა სურთ და რითი ერთობიან ბავშვების ზაფხულში ყველაზე კარგად. ბავშვებს უპირველეს ყოვლისა სურთ საინტერესოდ, შიდა არსიანად დაისვენონ, გაერთონ. ეს აბსოლუტურად შესაძლებელია სასარგებლო და სასიამოვნო ერთმანეთს შეუთავსოთ. კონკრეტულად რა ღონისძიებებს უტარებთ ბავშვებს? ჩვენი ბანაკის აუცილებელი ღონისძიებებია, რა თქმა უნდა, ეს გაცნობის საყვარელი, ბანაკის გახსნა და შემდეგ რა თქმა უნდა დახურვა, სპორტული ოლიმპიადის გახსნა და დაჯილდოების ცერემონიალი გამარჯვებულებისათვის, სხვადასხვა შემოქმედებითი ფესტივალები, სხვადასხვა შემოქმედებითი კონკურსები დაწყებული მხატვრული, ლიტერატურის, სიმღერის, ცეკვის, ძალიან საინტერესო ღონისძიება გამოდის ყოველთვის და ჩვენ ამას ასე ვთქვათ, მთელი გულდასრულით ვაკეთებთ, ეს არის საქართველოს დღე. ჩვენი ბანაკისთვის უყვართ ინტელექტუალური თამაშები და კიდევ უამრავი რამ. აუცილებლად ვისწავლეთ ბავშვების ინტერესს.